Doctor, Professor Eldar Bubulashvili gakhlat chven gadatsemis stomari da rogorc chven uke aghnishnet saubrobt mocikulta sakhaltan dakavshirebul siwmindeebze. Mogesalmebit batono Eldar, dit maglobas mogakhsebet mobzanebistvis. Batono Eldar, chven ghtisqalobit sakartvelo zalyan didaria mocikulta sakhaltan dakavshirebuli siwmindeebit. Pirlo rikshi minda kitkhot mocikulta საქართველოში მოღვაწეობის შესახებ ოდესღაც იყო აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა ეს დღეს მდგომარეობით უკვე აღმოფხვრილია, ეს ერთი აზრი არსებობს მხოლოდ, რომ საქართველოში მოღვაწეობდნენ მოციქულები და როგორ აისახა მათი კვალი, საინტერესოა როგორ დასახა. ნუ საქართველოში ქრისტიანობა გავრცელდა და მათი გავრცელება უკავშირდება მოციქულთა მოღვაწეობას. Та როგორც ქართულ წერილობით წარმოებში ასე უთხოვ წარმოებში ეს დაფიქსირებული არის და საეკლესიო ტრადიცია ამას მიიჩნევა. თუმცა იყო პერიოდი, ეს ათეიზმის პერიოდი და ჯერ კიდე ათეიზმამდე მე-20 საუკუნის დასაწყისში, როდესაც ზოგიერთი მიიჩნევდა, რომ თითქოს საქართველოში არ ყოფილა მოციქულები. Რა თქმა უნდა, ათეიზმამდე, საბჭოთა ხელისუფლებამდე ჰიპერკრიტიკულ დამოკიდებულებას იჩენდნენ წყაროების მიმართ. საბჭოთა ხელისუფლების პერიოდში კი ათეიზმის დროს უარყოფილი იყვნენ. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის და უკვე შემდგომ პერიოდში და განსაკუთრებით უკანასკნელ პერიოდში ჩვენში მომხდარი ცვლილებების შედეგად უკვე უცილობლად, როგორც ქართული, ისე უცხოური წყაროების გამოქვეყნება ამ საკითხთან დაკავშირებით და უამრავი ნაშრომის დამტკიცებული, რომ საქართველო არის სამოციქულო ქვეყანა, სადაც მოციქულებმა იქადაგეს და ამიტომ საქართველოს ეკლესია სამოციქულო ეკლესიად იწოდება. ბუნებრივია, რომ ჩვენ ადრე ერთ-ერთ გადაცემაში აღნიშნეთ, რომ სიწმინდე მარტო წმინდანის რომელიმე სხეულის ნაწილი კი არ იგულისხმება, არამედ ის კვალი, რომელიც მათ დააჩინეს თავიანთი მოღვაწეობით, მართლაც ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. საინტერესოა, რომ მოციქულთა მოღვაწეობის შესახებ უფრო ძველი მასალა ჩვენ გვაქვს უცხოურ წერილობის წყაროში, მაგალითად მესამე საუკუნის პირველი ნახევრის მოღვაწე ორიგენი, მერე დოროთე ტვირელი, ეპიფანე კვიპრელი, მაგალითად ეპიფანე კონსტანტინოპოლელი, მერვე საუკუნის მოღვაწე. ძალიან საინტერესო ცნობებს გვაძლევს. ახლა მერვე საუკუნე დაშორებულია პირველ საუკუნეზე, მაგრამ ეს მასალები ეყრდნობა წინა პერიოდის მასალებს. და ეპიფანე კვიპრელი საინტერესო ცნობები აქვს, თვითონ იმოგზაურა იმ ქვეყნებში, სადაც მოციქულმა ანდრია მიმოგზაურა და ანდრია ცხოვრება კარგად ასახა. მათ შორის იმოგზაურა საქართველოშიც. და ძალიან საინტერესო ცნობებს გვაძლევს. და ეხა ამ ეპიფანე კონსტანტინოპოლის მიხედვით საქართველოში წმინდა ანდრია სამჯერ შემოსულა. პირველი შემოსულით გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ასევე ექვთიმიან თაწმინდელის მიერ მიმოსულა ბერძნული თარგმანი ბერძნულიდან და ასევე გვაქვს ქართული ცხოვრების ლევონტი რევოლუციონერი მეფეთა ნუსხა. ჩანართი არის. ლევარებს მიაჩნდათ, ეს უნდა იყოს მე-18 საუკუნეში ვახტანგ მეექვსის სწავლკასთა კომისიის მიერ ჩანართი. მაგრამ საინტერესოა, რომ ეს ვახტანგ მეექვსის სწავლკასთა კომისია წინა პერიოდის მასალებს ეყრდნობა და ძალიან საინტერესო არის. ის გზა, რომელიც გაიარეს და იმ გზაზე მათ მიერ დათესილი ქრისტიანული ღვაწლი ჩვენამდე არის. მე შეგახსენებთ, ხოლოდ ეს საზოგადოებისათვის არის ცნობილი. ამასიდანო ის მოციქული პირველი მოგზაურობის დროს შედის ტრაპეზონში, ანუ მეგრელთა ქვეყანას უწოდებს, შემდგომ დიდაჭარაში გადადის და აქ ტოპონიმია საინტერესო. დიდაჭარის სახელწოდება დღეს ამ კუთხის ზოგადი სახელი არის, მაგრამ ხულოს მუნიციპალიტეტში შედის სოფელი დიდაჭარა და სწორედ აქ უკავშირდება პირველი ქრისტიანული ცენტრის აღმართვა და თქვენ მოგახსენებათ, რომ მოციქული ანდრია პირველი წოდებული ღვთისმშობლის ნაცვლად წამოვიდა და მან თან წამოიღო ხელთუქმნელი ხატი, რომელიც ღვთისმშობელობა პირი დაიბანა და ფიცარზე აღიბეჭდა, მიედო ფიცარ აღიბეჭდა ღვთისმშობელი ყმით და ეს ამ ხატმა დიდი სასწაულები მოახდინა თვითონ დიდაჭარაში და დღესაც ეს ტოპონიმი დარჩენილი არის დიდაჭარისა და დიდაჭარა და ეს მხარე მოგეხსენებათ 3 საუკუნის განმავლობაში ოსმალთა ბატონობის ქვეშ იყო და აქ ძალიან საინტერესო რამ არის, რომ ნაკაფის სერზე ძახის ადგილობრივი მოსახლეობა და ამ ადგილს, სადაც პირველი ესე იგი ეკლესია უნდა ყოფილიყო და სხვათა შორის წყაროში ცნობილია, რომ როდესაც ხატი დაასვენეს, იხეთქა წყარომო და მემატიანე წერს, რომ დღემდე მოდის ეს წყალი, რა თქმა უნდა დღეს ეს წყალი აღარ მოდის. თუმცა საინტერესო ადგილი, 3 საუკუნის განმავლობაში ოსმალთა ბატონობის პერიოდში იყო, მაგრამ მოიშალა ქრისტიანობაც ყველაფერი, მაგრამ ტოპონიმი და თვითონ ეს სიწმინდე
ზიარეთს ეძახის მუსულმანები ამას. ზიარეთში მუსულმანურად ყველა სიწმინდე იგულისხმება და აქ პირველში მართლმადიდებელი სიწმინდე იგულისხმება და თარანგელს ეძახიან ამ ადგილს დღესეც. ანუ თავარანგელოზის ეკლესია. Და შემოღებელია და უკანასკნელ პერიოდში მეუფე სპირიდონმა სხალთისა და ხულოს ეპისკოპოსმა დიდი როლი შეასრულა და სწორედ მის მიერ ჩატარებულმა კონფერენციებმა, სამეცნიერო კონფერენციებმა ესე იგი ძალიან სათანადო ნაყოფიც გამოიღო და მიჩნეულია რომ პირველი თესლი სწორედ ქრისტიანობის ამ კუთხიდან შემოვიდა საქართველოში. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორეც თავის კატეგორიაში ამას აღნიშნავს. ამის შემდეგ გზა გადადის ესე იგი და ეს გზა ესე იგი უცხოურ წერილების წყაროებში სამცხეში რო ჩადის თვითონ მოციქული ანდრია დაწყლებით არ არის, მაგრამ ქართულ წყაროებში ეს უფრო ფართოდ არის გამოკვეთილი და ზეკარზე გადაიარა. და ზეკარზე ფიქსირდება ესე იგი კინიჯვარი. განმოცემით კინიჯვარი აღიმართა. კინიჯვარი ორი არის. ერთი არის ზემო იმერეთში, დღევანდელი ხარაგაულის მუნიციპალიტეტში და მეორე არის სწორედ ზეკარზე. და ჩვენი აზრით აქედან გადასასვლელი სამცხეში უმოკლესი იყო ზეკარისა. და სვათაშორის ხარაგაულის კინი ჯვარიც ანდრია პირველწოდებულის სახელს უკავშირდება. და საინტერესოა რომ იქაც უნდა გაელო და აქაც, მაგრამ ესე იგი დიდაჭარიდან გადასვლა ზეკარის კინიჯვრით უნდა მომხდარიყო. უკან დაბრუნების დროს გზა მართლაც დაბრუნებული იგივე გზით არ წამოსულა. ეს ანდრია პირველწოდებული და ამიტომ უკან რო დაბრუნდა პირველი მოგზაურობის დროს სწორედ აი ამ კინიჯვარზე, ზემო იმერეთის კინიჯვარზე, ხარაგაულის კინიჯვარზე უნდა გაევლო და ამიტომ ესეც სიწმინდე და სხვათაშორის როდესაც პასკევიჩმა შემოიერთა ილაშქრა, ასე იგი ახალგაზრდა შემოიერთა, აქ მისი განკარგულებით გადმოცემით იცოდა და აღმართეს კინიჯვარი. აი ესეთი ძალიან საინტერესო. ისინი ჩადის ესე ზადენ გორაზეო და აივანა, ხო, ეხლა რაშია საქმე, იცით, ხატის ასლი დატოვა მან დიდაჭარაში და ხატი და მღვდლები დაუდგინა და ეს დედანთან ერთად და თავის თანხლებ პირებთან ერთად გზა გააგრძელა და ზადენ გორაზე, ეს არის დღევანდელი სოფელი ვარხანი, მის ზემოთ არის, ძალიან საინტერესო სოფელი არის. სოთაშორის აქ არქეოლოგებმა რამდენიმე 70-იან წლებში ჩაუტარებიათ გათხრები და იქ აღმოჩნდა წარმართული პერიოდის საკურთხეველი. აქედან შემდგომ ის მიდის სოსანეთს, ანუ აწყურში, სადაც სწორედ ის ამბები მაყურებლების და თქვენ თვითონ ცნობილია, რაც იქ სამძივარ დედაკაცს უკავშირდება, ძალიან საინტერესოა და აქ დაასვენა ეს ხატიო და პირველი საეპისკოპოსოც აქ დაუდგინა და ამის შემდეგ ის ბრუნდება. ხო, ძალიან საინტერესოა ეს თვითონ ეს ადგილი, ეს მოციქულის სახელს უკავშირდება. შემდგომ მაგალითად ივანე გვარამაძე წერდა რომ ანდრია სახელსო მესხეთში ბევრი რამ არის დაკავშირებული. გვაქვს ჩვენ სოფელი ანდრია წმინდა, სადაც 10 საუკუნის წმინდა ანდრიას სახელობის ტაძარი არის. ეთნოგრაფიული გამოცემის მიხედვით მოსახლეობა დღესეც მიანიშნებს ეკლესიას ახლომდგომ ტერიტორიას, სადაც თურმე წარმართული კეპი ყოფილა და ანდრიას პირდაპირ ის მათი სიტყვებით გეტყვით, როდესაც ფოცხოვი გადმოტოპაო, აი ეს საკერპო ადგილი დაამხო და ტაძარი დღესეც არის 10 საუკუნის ძალიან საინტერესო ტაძარი გახლავთ. ესე იგი და აი ეს ბევრ რამე უკავშირდება. გარდა ამისა ანდრია წმინდა იგივე მეორე ტოპონიმის სახელწოდებული ფორმა არსებობს თურქეთშიც, დღევანდელ საქართველოს შავშეთში და საინტერესოა რომ იქაც თავისი კვალი დაატყვან. მე ძალიან მიხარია რომ ესე იგი 5 ექსპედიციის მონაწილე ვარ, რომელიც მიზნად ისახავდა საქართველოში და მის ფარგლებს ანდრია პირველწოდებულის სამოსო გზების დადგენას. და ძალიან მდიდარი მასალა არის სამხრივ შეკრებილი. და ეპიფანე კვიპრელის და სხვათა ცნობებით ანდრია მოციქულმა მეორე მესამე მოგზაურობას მოაწყო. ეს უკვე სხვა მოციქულებთან ერთად, სვიმონ კანანელთან და მატათასთან არის დაკავშირებული და ისინი დასავლეთ საქართველოში. და საინტერესოა რომ თვითონ დასავლეთ საქართველოში მათი მოღვაწეობა ძალიან საინტერესოთ არის გადმოცემული ამ მასალებში. ჩვენ გვაქვს ეთნოგრაფიული მასალები მაგალითად სამეგრელოში მათი მოღვაწეობის შესახებ. მაგალითად ესე იგი ექვთიმე თაყაიშვილმა 1913 წელს ჩაიწერა საინტერესო მასალა რომ მარტვილის მონასტრის ტრაპეზი აშენებულია იმ უხის ძირზე, რომელიც ესე იგი ამ წმინდა ანდრიამ მოჭრა და ესე იგი იქ კაპუნია იყო წარმართული კერპი და დაამხო და ქრისტიანობა გავრცელა
ასე იგი საქართველოში და უცხოურ წერილობით წარღვევებში ძალიან საინტერესო ცნობები გვაქვს ჩვენ. მაგალითად ჟან შარდენი წერს ერთ საინტერესო, ძალიან საინტერესო მასალას წერს, რომ ესე იგი ასეთი მასალა აქვს მას, რომ ესე იგი ბიჭვინთის ტაძარიო ანდრია პირველწოდებულის დაარსებულიაო. მისი და მისი სახელობისა ესე იგი გახლავთ და ბიჭვინთის ტაძარ და კასტელიც ამას წერს. კასტელი ჩანახატი აქვს და ბიჭვინთის ტაძართან აღმართული იყო მარმარილოს სტელაო და გადმოცემის მიხედვით, როდესაც თურმე საბერძნეთში ანდრია პირველწოდებული აწამეს, ამ სტელიდან გადმოვიდა ცხელი წყალი. Да акцерс რომ დღემდე მეგრელებიო და ქართველებიო და სხვათა შორის ქართლიდან ჩამოსული ესე იგი სასულიერო პირებიცო ემთხვევიან ხოლმე ამ წმინდა სვეტსო. იმდანად ეს სვეტი რა თქმა უნდა აღარ არსებობს და დაკარგულად ითვლება. რა შეიძლება თვითონ ძალიან საინტერესო ცნობები გვაქვს. ახლა აქ ეს ცნობები უკავშირდება დასავლეთ საქართველოსში მათ მოგზაურობას ის ფუსტელებთან გადასვლას, ჯიქეთში შესვლას, იქ მატათა და სიმეონ კანანელი აქტიურად მონაწილეობდნენ. თვითონ ანდრია ჩრდილოეთში წავიდა, მაგრამ ჯიქებმა იმდენი წინამდებობა გაუწიეს, რომ უკან დაიხიეს მერე, ჩამოვიდნენ. რა თქმა უნდა, ანდრია თვითონ დაბრუნდა, მაგრამ ქართული და უცხოური წერილობითი წარმოებით და საეკლესიო ტრადიცია მიუთითებს, რომ საქართველოში არის სიმეონ კანანელის საფლავი. მაგალითად, ეპიფანე კონსტანტინოპოლელი წერს: მოიარა მან მეორე საუკუნეა და ნახა თვითონ ქალაქ ბოსფორსო მე ვნახეო საფლავიო წმინდა ანდრიასიო, დიდი კიდობანიო, რომელშიც წმინდა ანდრიას დიდი ნაწილებია ჩასვენებულიო. მაგრამ მეორე საფლავიო ჩვენ ნახეთო ნიკოფსო. აქაც სიწმინდებიო და მცირე ნაწილი ჩვენს გვისახსოვრეთ და წამოიღეთ. ესე იგი ექვთიმე ათონელი თავის თარგმანში ანდრიას მიმოსვლის შესახებ იქაც წერს, რომ არის საფლავი ნიკოფსსა და ნიკოფს აფხაზეთსა და ჯიქეთს შორისო საზღვარზეო. ხოლო რაც შეეხება გიორგი მთაწმინდელთან, იქ პირდაპირ მითითებულია, რომ ესე არის საზღვარი ნიკოფს. მაგრამ გვიან წარმოებში ჩვენ გვაქვს, რომ ის ანაკოფიაშია. ანაკოფია არის ესე იგი დღევანდელი ახალი ათონი. რაც შეეხება ნიკოფს, დღეს ეს ტერიტორია ესე ამავე სახელწოდების მდინარე იყო. მდინარე ესე იგი ნიკოფსი და იქ არის პატარა სოფელი, თვით პატარა ცენტრი, რომელსაც ადრე ნიკოფსია თქვა, დღეს ნოვაია მალიარკაია ქვია, ესეთი სოფელი არის, პატარა სოფელი არის და ეს არის ტუაფსედან, ტუაფსეს ჩრდილოეთით 40 კილომეტრზე. ეს ამაზეა ლაფოს საუბარი. მაგრამ თუ კი ჩვენ ამ წყაროებს მიყვებით, მაშინ გამოდის თუ კი ნიკოფშია, როგორ გაჩნდა ანაკოფია. ხო, საინტერესოა, ლოგიკური. და ძალიან საინტერესოა, რომ მე-14-15 საუკუნეში ჩრდილოეთ კავკასიის ეს ჯიქების შემოსევის შედეგად კონტროლს კარგავს საქართველო ჩრდილოეთ კავკასიის ამ მოსაზრე მხარეზე და სიწმინდების გაძმოსვენება ხდება და ამიტომ მათი განმოსვენება თვითონ ხდება ნიკოფიაში, ანაკოფიაში. და აი აქ ანაკოფიაში მიტოჩდება საფლავი და სხვათა შორის აქ მიუთითებენ თვითონ ღვიმეს, სიონ კანანელის ღვიმეს. ეს სურათები საკმაოდ ცნობილია და აქ აგებული იქნა ტაძარი. შემდგომ რუსეთის ბატონობის დროს 1875 წელს დიდი ცენტრი იქნა აქ აგებული, რომელიც დაკავშირებული არის სწორედ სიონ კანანელის საფლავთან. მოწესრიგებულია ეს საფლავი და ამიტომ უცილობელია რომ და ეს აღიარებულია ყველგან, ამაზე უკვე სადავო არაფერი არ არის, რომ საქართველოში არის ესე იგი სიმონ კანანელის საფლავი. დიახ. სხვა მოციქულებზე ალბათ ვეღარ მოვასწრებთ, და გავაგზელებთ ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ გავდოთ ჩემ გადაცემაში. მატათა მოციქულზე ვისაუბრებთ მისი განსასვენებლის შესახებ. აკაც ზოგჯერ წარმოებში მატათა იყო თუ მათე იყო, ნუ მატათა იყო წინასა რო თქვა და სხვა სიწმინდებზე და თვითონ ასე თომა მოციქული სახელთან თომა მოციქული იქნება აქ, იგივე პეტრე პავლე მოციქულის წმინდა ნაწილები, 70 მოციქულთა ნაწილები, იგივე ანდრია პირველწოდებულის სხეულის ნაწილები, წმინდა ნაწილები ჩვენთან არსებობს და ამაზე მომავალში ვისაუბრებთ. მადლობა ღმერთს ამისათვის. საუბარს ამ თემაზე. მომავალ ოთხშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. დიდ მადლობას მოგახსენებთ ბატონო.